შეჭის რა არის კითხვა ერთად ამას გამოაყარა. ჩვენს საახალწლო ოფსაიდში მოვიწვიეთ 7 ინსტაგრამერი. გამარჯობა, მე ვარ ანი ჩხეიძე. მე ვარ ელენე სურმანიძე. მე ვარ ანი ლოვორდ. მე ვარ ტატიანა. მე ვარ ნანა. მე ვარ დავითი დევიდენ დოქსიდან. მე ვარ თიკა ჯალაღვანია და ვარ პატიოსანი მოქალაქე. და მე ვარ პატიოსანი მოქალაქე. და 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 ვარ პატიოსანი მოქალაქე. რა თქმა უნდა. ხუთ მათგანს ყუთში ერთი და იგივე საახალწლო ნივთი დახვდა. ორმა ინსტაგრამერმა კი არიცის რა დევს ყუთში. თუ მონაწილეები თამაშის ბოლომდე გამოიცნობენ ამ ორი ადამიანის ვინაობას, საპრიზო თანხას ისინი მოიგებენ. სხვა შემთხვევაში ყველაფერი ორ მატყუარას დარჩება. ვინ აღმოჩნდება ოფსაიდში? Пара. Вистис როგორ? ესე შემიძლია გიპასუხო. არც ლოკაშდება. თიკა, შენ ხარ გმირები ხო რა შენ ხარ? აი გიცოდი რომ ეს მოხდებოდა ვაჭველი. ვაჭველია თიკა. კაი, დაიცმა. დაიცმა, რატო არა, რატო არა? მე თუ ხარ. მადლობა. დიდია თუ პატარა? ვისთვის როგორ? ვისთვის როგორ? თიკა, ჩამქრალი ჩამქრალი. რა სადარი ხო გააჩნია რა სადარი? ეხა ჩამქრალი თუ ათებული? ათებული. დაწოლე ხარ, ჩეს სახელი. დაწოლებული ხარ? კი, ბოლომდე. აი. მე მომ ჩამქრალი გითხრა. ანთებული ხარ? ანთებული. მეც ჩამქრალი გავი. მე ჩამქრალი გავი. ესენი, ეხლა ჩემს იმაზე არის. ანთებული, საკაი. ანი გიყვარს ეგეთი? ნივთი. კი. აჰა. ამას ისემ კითხე, ნივთიო არ ვიცი. ხო, აი, ნივთი რო იკითხე? ხო, და დასაბნევად კითხო სპეციალურად. ვითომ? ელენია ერთი. დავაი. იმიტომ ჩემს კითხე. აი, დაბიანა. უკვე ეჭვი მაქვს. მე მაინტერესებს ზოგადად ყველა რანჩი აქტიური უნდა იყოს რა, არ ვარ დაიწვა რა. არის იცი, უნდა ელაპარაკო ყველაფერი. მე ეგრე ვფიქრობ. რამდენია? ზოგადად. ძალიან ისეთი კითხვა არის. შენი ანჭა. მე მგონია დავი. დაბიანა, მიყვასხე რამდენია? ძალიან ბევრია. მე ესე ვიტყვი. შენ არ უნდა გასასწრები. შენ არ უნდა უპასუხო. მე ჩავი ხო ხემ, თორემ ჩემს გამოშვეს ხელ და მაინც ვადასტურებ რომ იცი იქნება. ბევრი. დავიწყოთ ჩემ გვერდში. ბეგონია? ნატო. მე ტატიანა მგონია. მე ტატიანა. გამოსუხის გამო ტატიანა მგონია. ძალიან მარტივოლოგი კითხვა მეგობრებო. დაუსვი კითხვა და ჩაიჭრა. ესეთი ინტუიცია მაქვს. პირველი ეს იყო ტატიანა ვისგანაც ვიგრძენი ცოტა არაადეკვატური პასუხი. აი просто თქვენ თამაშის როლს აი, გასაგებია თუ ის ნივთი შიგნით რო არის ამ შემთხვევაში, მაგრამ ზოგადად ხო და მე ისე ხო და აგიხსნე. ტატიანა, აქ სტუდიაში არის? კი. კი. ნივთი რო დაგამოშტერო. არა, ელენე ხახო, ელენეს კიდეც ეკავათ. ხო, და ისეთი დავთავსოთ რა რო ვერ მიყვა. კი, მე მაქვს კითხვა ზოგადად. როგორ ხარ? კი, ესე მე მაქვს კითხვა ესეთი. დავა. მაინტერესებს ფერი. კონკრეტულად თქვა ფერი? დიახ, კონკრეტულად ერთი თქვა? Ну, რა ფერიც საცხელ შენ ხედო? შავს. შავი? შავიო, შავი. ტატიანა და ელენე. არა, ხო? ელენე. მეთქი აფერია თქო და შავიო და. კაი, მეთქი. სვინა ელენე. 5 თუ 10? და მარტო იმას არ გავაკვირდა. 5 თუ 10? ა, ზასტორია. რა 5 თუ 10? 5 თუ 10 სწორია. 5 თუ 10 მეგობარო. 5 თუ 10. მაგრამ შენ ცოტა ხდები. 5 თუ 10? ვერ მიხვით ვერც ერთი? არა, რა ვერ ხვდები ხო? აა, მე ვხვდები. შენ გადი ფეიქო გადი იქით. აი, ხო. აი, 5 თუ 10? დაფიქრდი, თუ იცი? თუ იცი? კი, უფრო მეხარჯა კითხოს ვერ ხვდები. კაი, შენ მართლა ვერ ხვდები. ძალიან კაი კითხვა. მაგრამ ძალიან კაი კითხვა არის. ვერ ხვდები. მე რა თქმა უნდა. ხაში, კაი, 5 თუ 6 ესე კეთ.
ეს ხუთია ფიგურირებადი ნაწილი და ნამუსო იყო ელენია. არ ვარ ხუთია. ეხა ჩემი თა აი ელენე მეკითხა აქეთ. რამდენი თვალის მომჭრელია შენთვის? თვალის მომჭრელი? გავიდა კონტროლში. აი ჩემს არ არის. ერთი წამ ეხა ძალიან მომაყარეთ მეკითხა. პროსტა თამაში დატოვა რომ და მართლა არ ვარ. აი სპეციალად. არა, მე ჩემ თავს ვიცავ რომ მომადებს. კარგი, ტატიანა უფრო მეტად გონია ხო? ერთი წამ რაღაცა ამაც ვაიციან ჩემ თამაში. ბოლოს მე ყოველთვის ეგრევ ცომ პასუხს რომ პირდაპირ ძალიან არადეკვატურ კითხვებსა და ძალიან ისე ცომ ხომ პასუხს. ეს არის ჩემი გულწრფელა დაპასუხა რაღაც პასუხს, რომელიც არ იყო საერთოდ სწორი პასუხი და ნუ მაგაზე მივხვდი რომ ეგრევე ტატიანა იყო. ხშირად გონი ვარ ხოლმე, მე მაფიოზე ამ თამაშს რო ვთამაშობთ ხოლმე და რატო არ ვიცი. მართლა ეგეთი სახე მაქვს. მე ყველა ვარიანტში მეგონა ტატიანა თავიდანვე და უბრალოდ დაკვირობა იყო დანარჩენი ვინ არის. დროს წელავს. არა, ჩემს სომხს. არის ხარ ყოლამახ, არის თავისენის სტატია. არა, მაგაზე არ ვარ, ერთი წამილაზე ვარ. თუ ცოტა ხო წავმაფიოზებს თემას ეს თამაში რა და სპაი ხო ეგრევე უმრავლესობისგან მიდის და ხო ვუდ მე ჩემი ხრიდან ვაკვირდები იმას ვისაც შეიძლება ტატიანა ეწია და გაიგდო ერთ-ერთი მეც უყვარდა მე მქონდა ეჭვი ტატიანას და აღწია ტატიანაზე მაგრამ კიდევ ხსენებ ვის ქონდა ესე ცალსახა ეჭვი ანუ შენთვის მაგალითად წელიწადის რომელ ანუ რომ რა სეზონთან ასოცირდება შენთვის ჩემთვის ორ სეზონთან ასოცირდება და მაგის ახსნა შეიძლება რა მაგალითად ზაფხულთან და ზამთრთან აქედა რო გახვიდე მალე მიახწევ მაგ ნივთამდე თუ ვერ მიახწევ მაგ შეძლებს და გვერდ მალე კი რო გახვალო მიხვალო თუ რაღაცა და ეგრევეო კაცო მეგობრებო ახლა ძევები წახდება ეგრევე არა ზანდი აი ელენე ერთი წამი მოვიკითხო მახვილი თუ ბლაგვე კითხვა მაქვს ვიტყვერ ეხლავე კითხვა მაქვს უბრალოდ რომ ეს ერთ ადამიანზე ისა ნორმალურია ანუ ეხა შეიძლება პირობი არა პირობი და შეიძლება მინდა და რაღაცა პირობი არა ხო იცი ახლა ჩემ პირობი შეიძლება ვთქვა პირობი და შეიძლება იყოს თიკა და ეხა ძალიან სარგებლობს იმით რომ მე არა შეიძლება არის მართლა კი მაგრამ ეს წესში შედის რა თი კითხვა ერთ ადამიანს გამოაყარა ან გასაგებია, ყველა კითხვა მთელი თამაში 4 წუთი ჩემზე ეწყობა. აი, ყველა ის თამაში საერთოდ პასუხი გამოიგო. ეს საერთოდ კერა თვითონ გამოვარდნა. კი, კითხე, ეს ჩარჩაჯდა. ერთი პასუხი მაინც არ ჩარჩაჯდა უბრალოდ. აი, შეიძლება თამისებური ახსნა აქ ხო შეიძლება? ხო და კითხეთ და აგიხსნით. მე ენას გარდა ვიკითხები. ყველას რაში დახარჯოთ მოგებულ თანხას მეგობრებო. იმიტომ რომ რა უნდა ვიგებთ აშკარად, ხო? ელენეს წაგუყვანდი, მაგრამ რო შეგეცხოს პასუხი. მართალია. ჯერაც გადავიხდი. ერთ აი შენ თვითონ დაგვიშვი ვიზას კითხვები და ჩვენ გავხსენთ და გადავალთ მე ამადა. კაი, შენ დაგისვა. რამდენად კოპიენ როგორ აგეგონა? ძალიან აცდენი რაღაცა. მე მაგას ვარ ამის ყველა კითხვა. ძალიან კომფორტულია მათ ყოფნა კითხვა და უშო. რამდენად კომფორტულია შენთვის მათ ყოფნა? არ გისვა პირდაპირ აი მაგის მათ ყოფნა რამდენად კომფორტულია ჩემთვის, რა ვიცი, ალბათ წარმოუდგენლად კომფორტული კი არა და რაღაცა სასწაულია. თუ ფიქრობთ, რომ მატყუარა ჯერ კიდევ თქვენ შორისა და თამაშის გაგრძელება გსურთ, გთხოვთ აწიოთ ხელი. კიდევ თქვენ ხელი ქოვით, რომ აღარ გაგრძელოთ, მაგრამ ყველა საწინააღმდეგო აწია და აი მანდ დავშინდი, რომ მეთქი ეხლა ჩემზე არის ეჭონ, რომ მე ვარ სპაი. ელენეს გავარდნის შემდეგ ეჭვი მქონდა დავითზე. იმიტომ რომ რაღაცა ცოტა ჩუმად იდგა ხოლმე რა და არ ამბობდა პასუხებს, ასე ვთქვა. მე ბოლო პასუხი არ მომეწონა ანისი. ანისი ბოლო პასუხი იყო ძალიან მომეწონებოდა იქ რომ ყოფილიყავიო. ზარის ლოგიკურიგას. ზარის ლოგიკური. ვერავინ ვერ მისულა მაგ. გენლად წარმოვიდგინე. ვერავინ ვერ მისულა და რანაირად იქნებოდა. ხო და ხო წარმოვიდგინე. სასია მომი. ძალიან ლოგიკურია. მოიცა ეხა იქნებიც. ანი პასუხი. და ეს ხარ. ხელში აღება შეგიძლია მომდევნო. არა რა თქმა უნდა. ფისის მე. აი ყველა მე უპასუხოს მაგას. სხვადასხვა ფერია, ერთ ფერი არა. არა, რაც ნახეთ ეგრა ფერი იყო, აი რა თქვა და შეიძლება. აი, ეც ვიდეო. ეგეთ რამე შეგ. ეგეთ რამე გაწყო? არა. ეგეთ რამე გაწყოთ ეხა? რაზე? და მე გეტყვი ზოგადი ფერი როგორია მაგისი. მე გეტყვი ზოგადი ფერი როგორია მაგისი და ეხა რაც ნახეთ ეგ ფერი თქვა სტიკამ. მე გეტყვი, რატო არ ვიცი. თქვი. თუ იცი თქვა მე. მე გვარი ყველა. მაგის დასაჭმელი. მე გვარი სპაი აღარა, ედა თქვა გავაკეთე. გავაკეთე, ვიდი.
თუ ჯაშუში ვარ, ვცდილობ ჩემი ანს დავაბრალო ყველაფერი და ის მოვიშორო და ჩემზე ყალი არ დარჩეს. ხო, ეს არის ჩემი სტრატეგია. სიუე, რაფერი არის? Siwe, rapeli. Rezqis qoshi, ai egre ro shekhedav, vaimen. Ara, es ekhla rasu akhet erapeli. Aa. Titeli. Droze. Goni ro chem dakhali da mzamitsnobs. Mido gaaketmeri 10 ajvani. 10 ajvani. Akhe. Idi, ara 10 ajvani. Mido gaqochereb da tamashe. Kai. Vid, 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 ara, vid gaaketmeri. Sana mesajmani. Qoyala, patukras da. 1 2 3. Ami gani, khelze chem chadaje. 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 17 18 19 20 21 22 23 24 25 26 27 28 29 30 31 32 33 34 35 36 37 38 39 40 41 42 43 44 45 46 47 48 49 50 51 52 53 54 55 56 57 58 59 60 61 62 63 64 65 66 67 68 69 70 71 72 73 რა შეიძლება წინა კვირაში ნანახი გააქვს? ზევით არ ამიხეთ, რა ვიცი. რა შეიძლება რა გითხე? რა გითხე? ამ კვირაში წინა კვირაში ნანახი გააქვს, ზევით არ ამიხეთ. აა, რა გითხე? აუ, შო, მორჩენილია ეს არის. რა? ვალა ირადვა. ხურა, ხურა. მოკლე ნანა მოიცანი რომ უეჭველ პატიოსანი იყო. თათუნაზე ეჭები მქონდა ასე თუ ისე. ჩხეიძეზე ანიზე ეგრევე მიხვდი რა პატიოსანი იყო. ლოლაზეც მიხვდი რა, იდეაში, რა ვიცი. ძალიან მაგარი. კატ, კატ. ამ რაუნდში ორმა მონაწილემ თანაბარი რაოდენობის ხმა დააგროვა. შესაბამისად, ახლა თქვენ მოგიწევთ ხმა მისცეთ მხოლოდ ამ ორი ადამიანიდან ერთ-ერთს. თუ ფიქრობთ, რომ მატყუარა ჯერ კიდევ თქვენ შორისაა და თამაშის გაგრძელება გსურთ, გთხოვთ აწიოთ ხელი. თუ ვინმე ფაი იყო იქ და ეგრე ითამაშა, რა ვიცი, იმ უნდა გამოუშვას მართლა. თუ შუფი გამწონდება, ეს ნიშნავს, რომ თქვენ უკვე გააგდეთ მატყუარა და თამაში გამოიმარჯვეთ. მაგრამ თუ შუქი გაწითლდება, ეს ნიშნავს, რომ მატყუარა ჯერ კიდევ თქვენ შორის არის და მან მოიგო. ოპა! ეგრე, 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 გამიგე. ნუ, ანთების მოლოდინში, ნუ, ნამდვილად ველოდი რომ წვანი აინთებოდა და უბრალოდ ნუ ეს ხებს ვაშინ ვდი რომ აი და კარგად აინთება, ხა წითელი და მოვიგებ. ორმა პუარას ვთხოვთ ერთი ნაბიჯი წინ გადმოდგას. გადმოდგი, გადმოდგი, მიდი, მიდი. მე ვიყავი, ვიყავო. აი, აი, სატუარი ზოგი, ზარის. ეს იყოს ვერცკი მიხვდი, ანუ იმ შავი. ჩემ ზე შავი. ხო, და რომ მომაყარეს ყველა კაცი. რა იყო? ანუ არა, ნანა, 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 ნ